ლას-ვეგასის შეერთებულ შტატებში, ნევადაში მდებარეობს. ის მოხავეს უდაბნოში, ოაზისისთვის არის აღმართული და აქ მილიონ ადამიანზე მეტი ცხოვრობს, რომელიც წელიწადში 300 დღე მზით ტკბებიან. ეი, მეგობარო, მზისგან დამცავი ლოსიონი მომაწოდე. თუ ოდესმე არსებობდა ქალაქი, რომელიც არ უნდა ყოფილიყო ეს ლას-ვეგასია, მისი ისტორია დაიწყო როგორც ყველა ქარისთვის გახსნილი სარწყულებელი. ეს არის ქალაქი, რომელიც ყოველთვის ახერხებდა შეუძლებელს. ასწლეულების განმავლობაში ლას-ვეგასი ერთგვარ ნეონის კამელოტად იქცა, რომლის ელეგანტური სამორინეები პრაქტიკულად ლეგენდარულად იქცა. მაგრამ თუ თქვენთვის ლას-ვეგასი ძველი სუპერვიანის ფილმის მსგავსია, გასაგიჟებლად მოემზადეთ. და ამას სერიოზულად ვამბობთ. ეს უბრალო ქალაქი არ არის. 21 საუკუნის ლას-ვეგასის სტუმრობა სხვა პლანეტაზე აღმოჩენის ტოლფასია. სიამოვნების პლანეტის. ეს ნამდვილი ფანტაზიაა. აქ ყველა კარგი დროის გასატარებლად არის ჩამოსული. ბებიაჯოდან დაწყებული კინოვარსკვლავები დამთავრებული. დაიცადეს, ეს ის არ არის. რაც არ უნდა გინდოდეთ, ამას აქ მიიღებთ. გინდათ კლასიკური ლას-ვეგასი დაათვალიეროთ. ცენტრში, პრემუტის ქუჩას ეს სტუმრე და ძველებური კოქტეილის ლაუნჯი. პიანო ბარების და კლასიკური სამორინეები მოიარეთ. კარგი, ახლა კი დროა სტრიპისკენ გავემართოთ. თუ ლას-ვეგასში ყველაფერი დიდია, აქ ის ასჯერ დიდია. სამორინეებზე უკვე აღარ ვსაუბრობთ. საქმე მითიურ ქალაქებშია. აქ მთელ მსოფლიოს მოივლით და კარგ დროსაც გაატარებთ. რა ატმოსფეროსაც არ უნდა ეძებდეთ, მას აქ იპოვნით. სამდღიან დაუჯერებელ დასვენებაზე რა სიტყვით. ბელოჯიოს და მის საოცარ მოცეკვავე შადრენებს ბონჯორნოთი მიესალმეთ. ლუქსურ სან-სიზარ პალაში წარსულში მოგზაურეთ. ალბათ ასეთები იქნებოდნენ ძველი ეგვიპტე და რომი ელექტროენერგია და კოქტეილები ცოტა ადრე რომ აღმოეჩინათ. უფრო ტროპიკულ განწყობაზე ხართ? ფრიშის და მინდალაი ბეის კურორტებზე გაიხადეთ ფეხსაცმელი და ქვიშა იგრძენით. სტრიპის გასართობები იმდენად მრავალფეროვანია, რომ შესაძლებელია ერთ-ერთში შეაბიჯოთ და იქ თქვენი შვებულების ბოლომდე დარჩეთ. მაგრამ გარეთ მაინც გამოხვალ და როგორც მინიმუმ რამდენიმე სხვა ადგილის უნიკალურ თემებსაც შეიცნობთ. დატყვებით საოცარი შოუებით, სადილით და შოპინგით, რომელსაც თითოეული მათგანი შემოგთავაზებთ. თუ ეს ნეონური სამოთხეც არ არის საკმარისი, დედა ბუნებას რამდენიმე სიურპრიზი აქვს მომზადებული. ოღონ თუ გამოსასვლელს იპოვნით, ცეცხლისველი ქალაქიდან 50 მილშია დიდი კანიონი კი 9 დღის მანძილზე. მაგრამ როგორც კი ღამდება, ვეგასი გეძახით, როგორც უდაბნოს ცისქვეშ ნეონის ძვირფასეულობის კლასტერი. ვერც ერთი ქალაქი ვერ გაბრწყინდება ისე, როგორც ლას-ვეგასი. ის აქ არის, რათა შეგახსენოთ, რომ დედამიწაზე დიდი ხნით კი არა კარგი დროს გასატარებლად ვართ მოვლენილები და ლას-ვეგასში საუკეთესო დროს გაატარებთ.